უნდა ვისაუბროთ რა გვაქვს წინ. კიდე რა მაგარი ცხვირი გაქვს შენობას? შენ გშურ ჩემი ცხვირის. ვალი ცხოვრებაში არ დამდებია და რესურსებიც კი არ ამიფიახავენ მაღაზიაში ვალი. შესხებას არ გთხოვთ პირებას დებს მავე. მოკნეულ ფეხს ერთი შეახვედრე ცხვირი და მეგობრებო, სანამ ინტერვიუზე გადავალთ, მინდა გთხოვოთ, რომ ეწვიოთ ლიდერ სპორტის ვებგვერდს ან ლიდერ სპორტის YouTube არხს. ექსკლუზიური ინტერვიუები ქართულ სპორტსმენებთან. ორთაბრძოლების ტექნიკური და ტაქტიკური განხილვა. გიგა კუხალაშვილთან და აკაკი კიფშიძესთან ერთად. გიგა, რა მაგარი ცხვირი გაქვს შენობაში? შენ გშურ ჩემი ცხვირის. სერიოზულად გემიშურს. მერე გასწავლი როგორ უნდა შედეგს მიაღწიო. კიდევ ერთი მოკნეულ ფეხს ერთი შეახვედრე ცხვირი და ეგ არის. კარგი. პირველ რიგში გილოცავ მე რა და დიდი მადლობა რომ ისევ დრო დაგვითმე და ისევ გესაუბრები და ისევ ჩვენთან ერთად ხარ. დიდი მადლობა მოლოჩიჩს და დიდი მადლობა მთელ საქართველოს და რავი ყველას რა ვინც ვისაც გაუხარდა, ვინც გაიზიარა და ვინც მომილოცა და ვინც კიდე მომილოცავს და რა ვიცი, ყველას დიდი მადლობა. მე რა ერთი შეკითხვა მაქვს ბოდიში, იგზნობო და განსაკუთრებული მხარდაჭერა ამ ჩხუბის წინ იგზნობო და ეს მნიშვნელოვანი ბრძოლის ამბავი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი ხალხმა უფრო გაიცნო ეს შერეული ორთაბრძოლები, უფრო მეტი გულშემატკივარი ხავს და რა თქმა უნდა, ნუ ამ ალბათ ის ფაქტორი იყო რომ ანუ თაფ 15-ში რომ გადავიდოდი რაღაც დამატებით ის იყო ალბათ რა კიდე რაღაც რომ იგზნობოდა, კი ძალიან ჩხუბის წინ იგზნობოდა ის არა რა თქმა უნდა განსაკუთრებული მხარდაჭერა კი. კი ბატონო. ეხლა როგორ არის ან ტოპ 15-ში გადახვედი უკვე აიწია რეიტინგები? როგორ გიგა? რეიტინგები აიწია, აიწია რეიტინგებში ტოპ 15-ში მოხდი უკვე? კი, კი. და მე რამდენიზე ხარ? რა არის ცი? სოფლიოსი არ ვიცი არა. UFC-ში თუნდაც რა ვარ, ანუ ჯერ ანუ ახალი რანკინგი არ დადებულა, არ განახლებულა, მაგრამ ანუ ეგ 100%-იანი ვიტყვი რა. ხო, მაგრამ სავარაუდოდ უკვე იქნები, ხო, მოხდები, როცა შეიცვლება, დაიდება ახალი. კი, კი, რა განახლება წასეთო. შენმა თანა გუნდელმა დღეს ალაიკვინდა იყო სტუმრად ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ MMA შოუში არიელ ჰავანისთან და უთხარ რომ რა მაიკ პერი, რის მაიკ პერიო, მერაბმაო, როგორი ჭუბაო, არ ცხენიაო კაცო, ვისე ლაპარაკებიო და ვიგზენი რომ ეს გუნდელებზე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ, მაგრამ დღეს კიდე ერთხელ დამტკიცდა რომ როგორი ხარდაჭერა გაქვს მართლა შენი გუნდელებისგან, რომ არა მარტო ოქტაგონზე და სპორტული მიმართულებით, ასე ვთქვათ, PR-ის მიმართულებითაც გვერდში გიდგანან და მართლა დღეს ვისაუბრეთ რომ გამორჩეულ გუნდში მოხდია და დიდი გავლენა იქონია ამას შენ წარმატებაზე და ელია ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა გუნდს, აი მარტო გული და სული დამანახეს, როცა მოვედი ამ დარბაზში, მარტო არავინ არ მისნო და არავინ არ ვიყავი, ნუ ესა ჩხუბი, ყველა ჩხუბი, ყველა ჩხუბი, გოგო ჩხუბოს, ბავშვი ჩხუბოს, დიდი ჩხუბოს და რა ყველა ჩხუბოს, რა ნუ ეხა და ანუ სახელი არ მქონდა ჩხუბში, ჩხუბი კი ჩხუბოდი რაღაცას, მაგრამ ანუ ცნობილი მოჩხუბარი ან რამე მიღწევა არ მქონდა რომ მოვედი, მაგრამ მიუხედავად ამისა ანუ გული დამანახეს და აი მაგიტომაც დღემდე მან დარბაზში ვარ და პირიქით მეც ვთილობ რომ ჩემი მაქსიმუმი გავაკეთო რაც ადამიანურად არის. გიგა პირადად იცნობს მეცერას და რეჟიმებს და ჩაოლებივი ადამიანები, ჩაოლებივი პირიქით ძალიან კაი ხალხია. გეთანხმები მერაბთა, იმას აღნიშნავდი კიდე რომ ზოთ ის ხალხია რა, ის ადამიანები არიან. იმის და მიუხედავად ჩვენ მაგარი მოჩხუბარი ხარ, ტოპში ხარ, არ ხარ ტოპში, ის ადამიანობას აფასებენ რა და აი ზუსტად ეს ურთიერთობა ის რაც იმ დარბაზში არის და ზუსტად შეიძლება რომ ითქვას რომ აი ბევრ შეიძლება შეშურდეს ეგეთი გუნდის და ეგეთი ხალხის. რაც საბოლოოდ სპორტულ შედეგშიც გადაითარგმნება, ხო, რა თქმა უნდა, ესეთი განწყობა უკვე სპორტულ რეზულტატშიც ითარგმნება ძალიან თავისუფლად. მერაბ, ეხლა თავარი რაც არის უნდა ვისაუბროთ, რა გვაქვს წინ? ჩავატარეთ მნიშვნელოვანი ჩხუბი, მოხდით ტოპ 15-ში. მესმის რომ ჯერ ძალიან ადრეა და კონკრეტულ სახელებზე აქ ვერ ვისაუბრებთ ჯერ, მაგრამ ფაქტია რომ უკვე ტოპ 10-ის მებრძოლთან გეკუთვნის ბრძოლა. აა გულის სიღრმეში მაინც ვისთან გინდა რომ ჩაკეტონ ოქტაგონში?
ჩაკეტონ რა, ის უნდა ჩაკეტონ ამას. ის უნდა ჩაკეტონ. Ну, ალბათ რა თქმა უნდა, სულს ყველაზე ძლიერთან, ანუ რამ იმაზეა დამოკიდებული რამდენად დაუმსახურე და ან როგორც UFC გადაწყვეტავს რა, თო რა თქმა უნდა, საერთოდ სიამოვნებ თვეჭულობდი ჩემპიონს ჰენის ჰუდოს, მაგრამ ჯერ არ დამსახურებია ეს საფეხურები მოც მანამდე გასავლელი და ანუ ალბათ არ ვიცი, ანუ როგორც UFC გადაწყვეტავს რა, ნუ მე აი ტაპ 15-ის მებრძოლთან ყოველას დიდ პატივსემ და ყოველასთან მსურს ძოლა, ანუ პატივსემ იმხრივო ყოველას ვაფასებ, ყოველა ძლიერია შეთხოვით არავინ არის მოხდილი და ანუ ყოველასთან მნიშვნელოვანი იქნება რა და რა თქმა უნდა საუკეთესო მსურს, მაგრამ ანუ UFC-მ გადაწყვიტოს ვის შეხვდები შემდეგში რა და ვინც არ უნდა ხო მე რა აი ეხა ბზოლის მე ვართ, შენი ბზოლის მე ვართ შეკრებილები და საინტერესოა აი ბრძოლა დამთავრდა რა. დარწმუნებული იყავი ხო რომ მოიგებდი ისეთი ისიყავი დომინაცია იყო და შენს გახარებული იყავი რომ აი უეჭველი იცოდი რომ ხელს აგიწევდნენ ხო? აი რა შეგძნება იყო როგორ იყო მოგვიყევი რა და კიდე ამასთან ერთად ბრძოლის პროცესი თქვათ როგორ ჩაიარა ბრძოლის პროცესი როგორ გეგმავდი ისე ჩაიარა ყველაფერმა? აი რაც ეხება ბრძოლის დამთავრების შემდეგ კი ვიცოდი, იმიტომ რომ პირველი რაუნდი ახლო ჩხუბი იყო და მეორე უკვე ანუ რომ დავიწყე ფეხში შესვლა, ანუ რაღაც ფეხის, ანუ მიქსი რომ დავიწყე, მეორე უკვე დაიბნა არელო და რაღაცები ნუ მაინც მოახერხე ჩემი არაორდინალური სტილის თავზე მოხვევა და როგორც მას სურდა ისეთ დისტანციაზე ან ისეთ პოზიციაზე არ დაუდიკი და ვერ დამიჭირა და რომ და რამდენი კიდე დარტმა გამიტარა იმდენი გაუჩინე რა და ის მითხა და მე უჩინე და ფსიქოლოგია თ თქმა უნდა ეს მოქმედებს ხო? ხო, მოქმედებს. მაგრამ ისე ნათქვამიც არის რა, საბრძოლო ხელოვნებაში რომ როცა მებრძოლს ურტყავდა იცინის, ესე იგი მას ის კარგად მოხვდაო და რომელი ფაქტორი იყო ახლა? ეგრე იყო, ხო, მაგრამ მაგშემდგომში მარტა იყო ხო გამიტარა რა თქმა უნდა რამოდენიმე და ნუ ტირილი სიცილი ჯობდა და დავცინოდი. ხო, აა ტირილი არ გვინდა ხო მაგარი არა. ეგი ეგ ფაქტორი იყო. ა ერთი შეკითხვა მაქვს მე რა ალაიკვიდამ ასევე ახსენა ესეთი რამე რომ ზღვის დონიდან საკმაოდ მაღლა იყო ის ადგილი სადაც იბრძოდი და თქვა რომ მე რა საერთოდ არ უდარდიაო იმაზე რომ ესეთი ყველა ვიცით რომ როცა ზღვის დონიდან ჩხუბობ ნაკლები ჟანგბადი არის შესაბამისად უფრო რთულია ფიზიკური აქტივობა ასე თუ ისე რაღაცა გავლენა იქონია ამ ამბავმა ხო ეს მარტო რაღაცა, ანუ ეს თურმე ჩემი ჩვენ, ანუ ეს მე გავიგე რომ თურმე ეს ადგილი სადაც ვიყავით, ყველაზე მაღალი ადგილი ყოფილა ამერიკაში რაღაც შეიძლება ცოტა მეტი რაღაც სანტიმეტრებით, მაგრამ მაინც ყველაზე მაღალი არის და მე არ ვიცოდი თუ ესეთი სიტუაცია იყო, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, არც მაღელებდა ეს რომ იმიტომ რომ მე უფრო ალბათ როგორც ბევრი სპორტსმენი წონის კლებამ ტანჯავს ხოლმე და წონის კლების ღამის თევების და უძილობის მერე უკვე არაფერი არის ის არ გაიშია ჩემს ფა ჩემთვისაც საშინელი ღამია ხოლმე ეგ წონის ჩაბარების წინა ღამე ეს არის ყველაზე რთული წონის კლება და თავს როგორ გზნობდი აი თურმე ესენი სპეციალ ვერა აი ხა მე პოსტის დავწერე რა ფეისბუქზე წაიკითხავდი და ჩემი მოსაზრება რა, ანუ მე რაც დავინახე იქ ეს არ არის, თქვათ, იმას არ ნიშნავს, რომ ზუსტად მასე იყო და აი შენგან მინდა რა გავიგო რა, რომ მე რაც დავინახე, ცოტა პირველი რაუნდის ბოლოს ცოტა დაიღალე და მეორე რაუნდში ისეთი აქტიური და მესამე რაუნდში ისეთი მოძრავი და ისეთი აქტიური არ იყავი როგორც პირველში და როგორც სხვა ბრძოლებში ხარ ხოლმე რა, შენ ხა სულ გამოირჩევი გამძლეობით და შენი კარდიოთი რა, ხა მაგას მე ახლა ახალს არაფერს არ ვიძახი, ყველა აღნიშნავს მაგას ეს დონის სპორტსმენები რომ ვინც რეალურად კარდიოს მაღალ დონეზე ფლობს რა, შენ ზიაბები რომ ნუ საოცარი კარდიო გაქვს და აი თუ დაიღალე რა, ეგ მაინტერესებს სწორად შევამჩნიე თუ არა და თუ მართლა მოხდა ეგ რაღაცა რომ დაიღალე, რამ განაპირობა რა ეგ ყველაფერი, იმიტომ რომ მე რო აღნიშნავ რაღაცას და შენზე განსაკუთრებით რო წერ,
იმიტომ არა რომ просто აი ასე მოხდა და რაღაცა გული რო შემткиვა მაგიტო რა და თუ რაღაცა გამ პრობლემა რო გამოსწორდეს საუბარი რა თქმა უნდა იმისთვისაც მეგობრები რო რა თქმა უნდა უნდა ვეთანს უთხრათ და გამოვასწოროთ და რა თქმა უნდა კრიტიკას ყოველთვის ვიღებ ჯანსაღად და ყოველთვის მაძლიერებს ხო არა ეს კრიტიკაც არისო კრიტიკაც არისო ერთგვარი უბრალოდ ხო ჩემი მოსაზრება იყო ამ ყველაფერთან რა ისა ნუ და დარწმუნებულიც ვიყავი რომ შენ სწორად მიიღებდი ამ ყველას არა რა თქმა უნდა გიგა რა თქმა უნდა თქმა უნდა პირიქით რა თქმა უნდა იცი რა იყო არ ვიტყვი რომ დავიღალე არ მიგვიდა სიმართლე გითხრა ანუ შეიძლება ტემპი დავაგდე იმიტომ რომ რაუნდში უფრო ვიყავი აი იცი რა იყო მინდოდა რომ ჩემი ტემპი მომეხვია მისთვის თავზე და ჩქარი ტემპი დამეწყო იმიტომ რომ ძალიან სწრაფია და აი რაღაც მოძრაობებში ავყოლოდი რაღაც არაორდინალური მოძრაობები გამიკეთებინა და პირველი რაუნდი კი იყო ისეთი რაღაც სწრაფი და მე ალბათ იცი რა არის ისედაც მე მაქვს ესეთი რამე რომ ხანდახან მეორე რაუნდში აი ისების პირველი რაუნდის мотиваცია ანუ ის რაღაც სწრაფე სკარგა ანუ რაღაც ის აი ის რაღაცა და ანუ პირველი ემოცია რომ გადიხარ რაღაც ის ემოციისგან იღლებ ხოლმე ხო აი მეორე რაუნდში განწყობაც აი იმ ტემპის შენარჩუნება იმ აზრის შენარჩუნება რომ აი იმ გეგმის შენარჩუნება ხანდახან ისეთია და ალბათ მანდაც პირველი რაუნდის მერე უფრო სიმშვიდე მოიპოვე და ალბათ უფრო ტემპი მაგიტო ვიცოდი რომ ფსიქოლოგიურად ვიცოდი რომ ჩხუბს წავიყვადი გავაკონტროლებდი ან უფრო ჭიდაობაზე გადავიტანე ალბათ ყურადღება რომ დამეჭირა მომენტში და ამიტომ შეიძლება მაგიტო ტემპი შევა მაგიტო დავარდე ჩემი მოძრაობის და მაგრამ ნუ როგორც კი მაგას ის დაუწყე რა ანუ როგორც კი პირველი ფეხში აფეხი აუღე და ნუ პირველი ვერ გადავიყვანე მაგრამ ანუ ეგრევე დაიბნა და აირია რა იმიტომ რომ უკვე აღარ იცოდა რომელი დაეცოთ გომში ეფიქრა ფეხის დაცვაზე ეფიქრა თუ ეს იყო და ალბათ ეს ამან განაპირობა რომ საბოლოოდ გავტეხი ალბათ რა და კიდე აი კიდე იყო ერთი ფაქტორი რომ ზურგი რო აუღერთი ანუ ვიცოდი რომ ამიდგებოდა ძალიან კარგად ახერხებს ათქომას რა ეგ მესამე რაუნდის ბოლოს ამბობ ზურგი რო აუღე თუ როდის და აი ნუ მგონი უბრალოდ არ მახსოვს პირველ რაუნდში აუღე ზურგი თუ მეორე რაუნდში აუღე მგონი ზურგი რო ამიდგა და ზურგი დაუჭირე აი თითქმის გამოშე ძალიან ვეცადე რომ ხელი არ გაეშვებინა მე თითქმის გამახსნევინა ხელი მაგრამ აი ბოლომდე ვერ გამახსნევინა და რამოდენიმე წამი მაინც მეჭირა და აი მან რაღაც არელოდა რა ალბათ ძალიან მაგრად მიხსნიდა ხელს აი უკვე და შეკრული რომ ქონდა აი ძალიან მაგარი ძალა ჩადო იმ ხელების გახსნაში და რო რამოდენიმე წამი ვერ გამიხსნა აი მან და ჩემი აზრით აი მანდაც უკვე მოკლა. თუმცა მანამდე თანაბარი იყო, ალბათ პირველი რაუნდი თანაბარი იყო, თუ არ ჩავცვით აი დიდ წაქცევას. კი ბატონო, მე მაგ ერთი ესეთ შეკითხვა დამებადა. იქიდან გამომდინარე, რომ ყველა შევთანხმდით, რომ კეისი კენი შენი კარიერის იმ მომენტისათვის ყველაზე დიდი ტესტი იყო. რამით გაგაოცა რეალურად ფურცელზე რამხელა ტესტიც იყო პრაქტიკაშიც გამოირჩეოდა რაღაც იგზენი რომ ცოტა სხვა შემდეგი ლეველის შეჯიბრთან გვაქვს საქმე იყო რაღაც სხვაობა მას და სხვა მებრძოლებს შორის. ну окей ძალიანი ბიჭი იყო მართლა უბრალოდ კიდე ვიძახი მე ჩემი მაქსიმუმი გავაკეთე მე არ ვარ ხა რაღაც სასწაული გომის მოჭუბარი არ ვარ დავშოთ რაღაც სასწაული მე უბრალოდ ჩემი მაქსიმუმი გავაკეთე და მოვახვიე მას კიდე ვიძახი გამოცდილებო ხელა გამოცდილება დამიგრო დამდენი ჭუბის ვარჯიშის შემდეგ და რაღაცა მე მოვახვიე მას ჩემი ბრძოლის სტილი, ან შეიძლება რაღაც არაორდინალური შემაჩენი ბრძოლის სტილი სულაც არ იყო, მაგრამ მოახვიე შევძელი რომ აურიე მას თავისი სტილი და ამით ვაჯობებ, მაგრამ ისე ძალიან ძლიერ არელოდა უბრალოდ ჩემ ამდენ რაღაც მოძრაობას ან რა ესეთ არელოდა თუ აუღებდი ფეხს ან თუ ჩავიყვანდი ან როცა ამიდგა ანუ თუ კიდე დავიჭერდი რა, იმიტომ რომ ყველას უსხდება, ძალიან სხარტია და ერთი სიტყვით, ну, ძლიერი ბიჭია, მაგრამ მე ვიყოდი რომ მე ძალიან დიდი გამოცდილება მომემატა ამდენი ბრძოლის შემდეგ და ვარჯიშითაც ვცდილობ რომ ჭვიანურად ვივარჯიშო და ვიფიქრო, ვიაზროვნო და მე რა, აი ვარჯიშს რაც შეეხება რა,
ერთი რაღაც მაინტერესებს, აი ისეთ ტექნიკურ მხარეებს თუ ვცდილობ, მხარეების განვითარებას თუ ვცდილობ, რომელიც არ გაქვს ხოლმე რა, რაღაც ახალის დამოღება, ახალი ილეთის შესწავლა დგომში, პარტერში, ან როგორ ავითარებ შენ თავს ტექნიკური თვალსაზრისით? კი, რა თქმა უნდა, ყოველთვის ვცდილობ, აი როცა შეჯიბრი არ მოხს და ვარჯიშები მაქვს, მე ძირითადად მაქვს ხოლმე ვარჯიშები, აი როცა ჯგუფური ვარჯიშები არის, როცა დავშალ ძირითადად MMA ვარჯიშებს ალჯამაი სტერლინგი ხსნის და თვითონ ატარებს. ჩემი სპარი პარტნიორი ეგაკეთებს MMA ვარჯიშებს და ვცდილობ რომ მაგ შემთხვევაში უფრო მეტად ვიფიქრო, უფრო მეტად გავაანალიზო და უფრო მეტად ტექნიკაზე ვიმუშაო, ვიდრე ანუ დავუშვათ მოწინააღმდეგის წაქცევაზე და ზემოდან გაჩერებაზე. უფრო ვცდილობ რომ სხვადასხვა გზა ვცდილობ რომ დავუშვათ ქვემოდანაც ვიყოს, ზემოდანაც, ანუ ვცდილობ რომ და არ ვერიდებ იმას რომ წამაქციოს მოწინააღმდეგე, მან სულ პოზიციაში აღმოჩნდი ან რაღაცა, ვცდილობ რომ განვითარდე და ისე რაც შეიძლება ინდივიდუალურად სამწუხაროდ ვერ უთმობ დროს, რომ აი დავუშვათ ესე დეტალურად დავამუშავო ყველა, დავუშვათ ის რაც მაკლია, მე რაღაცებზე მაქვს ამუშავო როგორც ჭიდაობაში, რა თქმა უნდა დგომში უფრო მეტი, მაგრამ ვცდილობ ყოველთვის ფიქრობ. ხო არა, სამუშაო ეხა ყველა სპორტსმენს აქვს. რატო ვერ უთმობ დროს ინდივიდუალურად, თქვათ შენი განრიგი რა მომზადების როგორია, დილით ვარჩობ, საღამოს ვარჩობ, ისვენებ, მუშაობ თუ რასაკეთებ რა? ხო, ძირითადად საერთოდ დღისით დილიდან საღამომდე მუშაობ ხოლმე და საღამოს ერთი ვარჯიში მაქვს, მაგრამ ძალიან კარგი და ნუ დამღლელი ვარჯიში მართა და ნუ ნაყოფიერი ვარჯიში და ეს ერთი, მაგრამ ხარისხიანი ვარჯიში. და არ შეგიძლია მომზადების პერიოდში თქვათ ეს სამსახური გვერდზე რო გადადო და შენი თავი ბუთელი ენერგია რომ მომზადებას დაუთმო რა? იმიტომ რომ ის გზა ხა რაც შენ გავლილი გაქვს, ხო? შენ იცი ხა ჩემი გზაც, სხვა ბიჭებიც შე რა გავლილი გზაც გაქვს, ყველამ ვიცით ესეც, რთული გზა გაიარე და ამ ყველაფრისთვის, UFC-სთვის და მთელი ცხოვრება ამის გადადე და უკვე ხარ მიაღწია იმას რაც უნდა მიგეღწია და კიდე ბევრი მიზანი გაქვს წინ და არჯობია ხოლმე რო თქვა ბორების შეჯიბრების დროს, როცა შენ შეკრებას გადიხარ თქვა რაღაც სხვა საქმეები გვერდზე გადადო და ხო, მარტო იმას დაუთმო შენი მთლიანი თავი და შენი ენერგია, რომ აი კონცენტრირებული იყო მხოლოდ ვარჯიშზე რა. მე ვფიქრობ, რომ ჯობია მასე ჩემი გადმოსახედიდან. ესეც როგორ ფიქრობ შე? კი ბატონო, ამ ბოლო ბრძოლაზეც ესეც მოიქეცი, ბოლო ერთი თვე რა თქმა უნდა ყველანაირ მუშაობას დამატებით რაღაცეებს ამეთ საქმეებს შევეში, ადაპტული ვიყავი ბრძოლაზე და ну, რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი საქმეებიც იყო, ეხლა იცი რომ ემიგრაცია შენ გიცხოვრია და რაღაც საფუთები, რა, ყოველთვის რაღაცა ხდება, ყოველთვის რაღაცა. ყოველ პრიორიტეტები უნდა დაალაგო, სწორად რა დრო უნდა გათვალოს, სწორად რა არის შენთვის ამ ეტაპზე მნიშვნელოვანი. კი ბატონო, და უბრალოდ მე ანუ ორი წლის წინ როცა ყველა მიცი, ბერმა იცის ქართულმა, რომ ნუ რაცა ჩემი ჩხუბი საუკეთესო ჩხუბად დაასახელეს და ბონუსი გამომცეს, ნუ მე გონა რომ სიო უკე ავშენდი, ანუ მუშაობა აღარ მჭირდება და ნუ დავანებე მუშაობას თავის, ნუ როგორც მანამდე მუშაობ დავს რამოდენიმე წელი რო ის დავშათ ჩხუბი და შემოსული თანხა რა თქმა უნდა არ იყო საკმარისი, ნუ ის თანხა ну დავიწყე რა თქმა უნდა იმ თანხის გამოყენება, ну რაღაცა ჩაოლებულად როგორ შეიძლება და ხო ხარჯები და ისა მოხდა რომ რამოდენიმე თვე ჭუბი არ დამენიშნა, ну რა თქმა უნდა ეხა ხარჯები მაღალია და ვალი ცხოვრებაში არ დამდებია, даже ზესმზირაც კი არ ამიღია ხოლმე მაღაზიაში ვალი ეს არ მიყვეს რა და აი მაგ დროს როცა მეგონა რომ ბევრი ფული მქონდა წავედი მინუსებში და რაღაცა ისა ბანკის კრედიტი რომ მოვიდა ახალი ჭუბი ბანკის რაღაცა ის ქონდა გაკეთებული კრედიტ კარტა მქონდა გაკეთებული რა და უბრალოდ მაგის როგორც კი მე აი ეს მოსკოვში ჭუბის მე ანუ მივხვდი რომ ანუ ეს დავშთე რაც ანაზღაურება ავიღე, ნუ ისე არ დავლოდებოდი ახალ ჭუბს და ანუ მაგიტო გავაგრძელე, რომ არ მინდა რომ ნუ ერთი სიტყვით ცოტა ფინანსებიც ეხა მეგონი ნორმალურად ვარ, არ არის საჭირო მუშაობა ესე და ძალიან კარგი. მერაბ,
რადგან ფინანსებზე ვსაუბრობთ, ეხა მე შეკითხავს დაგისმემ, რაზეც შენ თქვათ თუ არ გინდა ამაზე საუბარი, ჩვენ პირდაპირ ეთერში არ ვართ და ამოვჭით არ არის არანაირი პრობლემა. უბრალოდ ისედაც ღია ინფორმაცია არის და ხო არ შეგვიძლია შენ ჰონორარის შესახებ მოგვითხრო, რამდენი იყო ამ შემთხვევაში. თუ არ გინდა ამაზე საუბარი, გავაგრძელებ სხვა თემაზე საუბარს, არ არის პრობლემა არანაირი. სესხებას არ გთხოვთ პირებას დებს, მაგრამ ესა, ბალჭი მე მგონი არ არის, მაინც ვერ გაიგებს ეს ხალხს, ანუ მე კი გეტყვით ახლა. ანუ, კაროჩე, ეხა ანუ საერთოდ ჯგუფი დავიწყე 10000 ჯგუფში, 10000 მოგებაში. ნუ პირველი წავაგე 10000 კი ავიღე, მაგრამ იქ ტრენერებს, მენეჯერს 10% პროცენტებს იხდიას. სახელმწიფო გადასახადი გადავიხადე, რა ვიცი, რამდენი დამჭი. მაგალა ვიყიდე რაღაცა და ეგ იყო ხო აღარ ხო და ანუ მეორე ჩხუბში კი ავიღე კარგად რა ანუ $50,000 პრემია და პლუს ჩხუბის 10000 რა ანუ 60 მაგრამ მე იქაც იქ ტრენერებს უფრო მეტი ვაჩუქე მენეჯერს უფრო მეტი ვაჩუქე იქ ხარჯები უფრო მეტი აუშვი და ერთი სიტყვით ესე უცებრო ბევრი ფული გამიჭდა რაღაცა ვერ უცებ მაგრამ მე მადაც იზრდება ფულთან ერთად და ხარჯი იზრდება შემდეგში ხო შემდეგში რუსეთში გას ტექნიკური პრობლემები ქონდა ქალბატონებო ბატონებო, მაგრამ საკმარისი ინფორმაცია მივიღეთ. რა შეიძლება ეხა რო თქვა და მე ზან უფრო მეტი მინდოდა მელაპარაკა რა არის შემდეგი მერაბისთვის და მოდი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ კოდისთვის შენი აზრით ეგეთი იდეა არის რომ მერაბი რაღაც ხმაურს იწევს ადამიანი რომელიც არ იღლება. მერაბს რომ მოუგო ეს მე დამაწინაურებს შენი აზრით კოდისთვის თქვა კოდის ფიქრებს გულისხმობ ხაი რომ კოდის მოუნდეს ჩხუბი მერაბთან უკვე ღირებულება აქვს ჩემი აზრით მერაბს რომ ესეთ მანქანას რომ ამარცხებ უკვე ფორმაში ხარ მით უმეტეს რომ ტოპ 15-ში არ არის კოდი ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ მერაბის ეს უფრო მნიშვნელოვანი იქნება კოდისთან ჩხუბი ვიდრე კოდისთვის მერაბისთან კოდი შეიძლება ჩათვალოს ეს ყველაფერი რაღაცა არ შეხედოს ისე სერიოზულად ხო ანუ ყოფილი ჩემპიონი და ჯერ რაღაც დაამტკიცე როგორც ჩემპიონ ხო და დაამტკიცე რაღაც შენი სახელი უფრო წარმოაჩინენ და უკვე მერე ვილაპარაკოთ მაგაზე რა თან კოდის ხა პიროვნულად არ ვიცნობ მაგრამ როგორც ჩანს ეს ტიპია რომ ძალიან ამაყი და ეგოცენტრული პიროვნება ბატონო და მე მგონია რომ ესე დათანხდეს ფაინს და მაინც მერაბის ხო მაგრამ იცით რა არის რომ სპორტული მიმართულებით აბსოლუტურად თანაბარ ზონაში არიან ახლა მესმის ხო UFC-ა შოუა და კოდი რა ვიცი ვარშავი იყო და მერაბი ახლა იყიდებს ფეხს UFC-ში მაგრამ რაღაცა ერთმანეთს რინგზე არ ეკუთნიანო აქტაგონზე არ ეკუთნიანო ამას ნამდვილად ვერ ვიტყვით იმიტომ რომ ნუ ფაქტია მერაბი შევიდა 15-ში კოდი გამოვიდა ასე რომ ეს კი უბრალოდ აი ტოპ 15-ს რაც შეეხება ხო მერაბის მოწინააღმდეგე ამ ეტაპზე მე არ ვისურვებდი რა კოდის კოდისთან ჩხუბი რო ეჩხუბა მერაბს, იმიტომ რომ კოდი არის ჯერ ერთი ძალიან გამოსტილი მებრძოლია. ძალიან მაგარი მებრძოლია. ხო, და მე როთვლი რომ მერაბისთვის ამ ეტაპზე მოუხერხებელია ხალხი. სტილისტიკით, ხო, აი ძალიან მოუხერხებელია და იმე სხვასთან უფრო ისეთან დავაყენებდი ისთანაც მერაბი უფრო კოდი ამ შემთხვევაში არის რაღაც აი თქვათ ლატარიის ბილეთი ჩვენთვის. ხო, რო უცებ ტოპებში, აი სუპერსტარებში რომ მოვიდეთ. ხო, კოდი რო დაამარცხოს, შე უკვე ვარსკვლავი ხარ რა. კი ბატონო. ოღონდ ისეთი ვარსკვლავი მთელი მსოფლიო რო შენზე ლაპარაკობს, აი მთელი MMA-ის community ყველა მიცისო კოდი გარბრანდ მოუგო მერაბდვალიშვილმა, მანქანა, ყველაფერი პიარიც აქვს. კი. დროშა საქართველოს და ამერიკის და მოკლედ ეს უკვე შეკრავს და ასე ვთქვათ, მის ამბავს, მის კვალს ძალიან სხვა ლეველზე გადაიყვანს. აბსოლუტურად სხვა ლეველზე გადაიყვანს. ეხლა აი ჩვენაზეც ვამბობდით, მინდა რომ ესეთი ტონით დავასრულოთ, რომ მერაბს აქვს აბსოლუტურად ყველაფერი იმისათვის, რომ მიაღწიოს. არის კარგ გუნდში. ასაკიც ხელს უწყობს 29 წელი MMA-ისთვის არის პრაიმს უახლოვდება ნელა. საწყისია იმ პიკისთვის რა. კი ბატონო, პიკის საწყისში არის. ნელ-ნელა როგორც თვითონ გვითხრა ფინანსური მდგომარეობაც უკვე გამოუკეთდა და შეუძლია რომ ისეთი კომპრომისი როგორც სამსახურია უკვე შევეშვათ მაგას და ჯიმში ვიყოთ დილას შუა დღეს და საღამოს და მე მაინც ყველაზე მნიშვნელოვნად მიმაჩნია გარემოც. ადამიანი არის გარემოში ჯანსაღი. კი, ზუსტად
ზუსტად იმ გარემოშია რომ არავინ არ ებძვის პირიქით ყველა გვერდში უდგას და ყველა სუხარია მისი წარმატება იმიტომ არის იმიტომ რომ არის შრომის მოყარე კეთილი პირი და ძალიან დიდი იმედი ძალიან დიდი იმედი მაქვს იმის რომ მერაბი ადგება და აი თავის ენერგიას თავის აზრებს და ყველაფერს თავის თავსთან დაუთმობს მხოლოდ ამას რა მხოლოდ ამ სპორტს იმიტომ რომ მას სწორად აღნიშნე მას აქვს ის რაც უნდა კონდეს მებრძოლს იმისთვის რომ აი მიაღწიოს ტოპ 5-ში მოხდეს, თუნდაც ხამარზე იბრძოლოს, ყველაფერი აბსოლუტურად და დიდი იმედი მაქვს და რავი რჩევას და თხოვნაც იქნება რომ ყველაფერი გვერდზე გადადოს და გააკეთოს თავის მაქსიმუმი იმისთვის რომ რაღაც მიზნებს მიაღწიოს, რისთვისაც მთელი ეს ცხოვრება მიდიოდა რა და მთელი ეს გაჭირება გაიარა და ყველამ ვიცით რაც გაიარა და ყველამ რავი გავიზიარეთ და გავითავისეთ აბსოლუტურად რა. ყველამ გულთან ახლოს მიიტანა მართლა და მეც ერთის ძალიან მოგზალებულ, ძალიან ძალიან მოგზალებულ რჩევას ვითხოვდი რომ ყვებას და წონის კლება მგონია რომ უფრო ეფექტურად შეიძლება, იმიტომ რომ ჩემი აზრით მერაბი მართლა ცოტა ძველმოდურად იკლებს წონას და ძალიან ძვალობს ჩხუბებთან ახლოს და ეს აღდგენა და ეს სტრესი არ არის საჭირო, შეიძლება დიეტოლოგი აიყვანო და ორი თვით ადრე დავიწყოთ წონაზე მუშაობა და საერთოდ არ მოგვიწიოს ორი დღით ჩხუბამდე ორი დღით ადრე რაღაცა მოლანდებები და უძილობა და რაღაცა ძალიან მოგზალებული რჩევა ჩემი. იდეაში მოლანდებები ყველა ვარიანტში მოუწია. ისეც და ასეც გამორიცხულია მოლანდებები რომ არ მოუწიოს. ხო, ძნელი. მაგრამ უფრო უკაცრიელი. ჩემი გამოცდილება და ვიტყვი რომ რავი ბოლო 5 დღე შავთეთრფერებში ხედავ ყველა ორგანიზმში წყალი რა გაცხდება. მოკლედ წარმატებებს მივაღწიეთ და კიდევ მეტი წარმატებები უსურვოთ მერაბს. მერაბს აუცილებლად და ველოდებით. გამარჯვებებს. კი ბატონო, ქალბატონო, ბატონებო, მინდა გთხოვოთ რომ გამოიწეროთ ლიდერ სპორტის Facebook არხი, შემოდით ლიდერ სპორტს წერტილიჯიზე და subscribe-ეთ ჩვენი არხი და გჭირდება თქვენი მხარდაჭერა, ვიცით რომ ბევრს მოგწონთ და ვისაც მოგწონთ და შეარეთ უბრალოდ აიღეთ ლინკი და თქვენ social ქსელში ჩააგდეთ, ამით მართლა დაგვეხმარებით. კარგად წონდებოდეთ.